მოგესალმებით პანცემულო ტელემაყურებლებო, დღეს ტელეკომპანია არგოს ეთერში მორი გადაცემა ციკლიდან 45 წუთი ალეკო გაგაურძესთან ერთად, მე მისი წამყვანი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და რაც თავარია წარმატებულ სპორტის სახეობას, ძიუდოს. რა ხდება ამ მხრივ ჩვენ ქალაქში, რა მდგომარეობაა, როგორია სპორტის ამ ულამაზესი სახეობის პერსპექტივები, ასევე ვისაუბრებთ ზოგადად ჭიდაობაზე, სამბოზე და ასე შემდეგ. ჩვენი სტუმარი გახლავთ ზესტაფონურ ძიუდოს ამაგდარი სპეციალისტი ბატონი ზაზა ჯანჯღავა. ბატონ ზაზა, მინდა მოგესალმოთ და გიხმარდობა იმისთვის, რომ გამოიხედეთ რო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ ამ საინტერესო დარწმუნებული ორ საინტერესო გადაცემა გამოგვივა. ბატონო ზაზა, პირველი შეკითხვა მექნება ასეთი, აი ზოგადად მასობრიობის კუთხით რო შევხედოთ, რამდენად ხართ მაყოფილი მოზარდების ჩართულობით ძიუდოში, ზოგადად ჭიდაობაში? ჩვენ შეგვიძლია სამბოზეც ვისაუბროთ, აქ იმდო ერთ დარბაზში ვარჯიშობენ ესენი და ფაქტურად ყველიდან ხდება სამბოშიც კიდე კადრების გადინება და ზოგადად აი ძიუდო და სამბო რო გავაერთიანო და ეს ჭიდაობები რა თქმა უნდა ხელით მიგიწვდებათ, რამდენად ხართ მაყოფილი, ჩართულობა რამდენად გვაქვს დიდი? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გეტყვით, რომ მომიწვიეთ და მაქვს შესაძლებლობა ორი სიტყვით მე ვთქვა ჩვენ საქმესთან დაკავშირებით, რა ხდება ჭიდაობის სიტუაციაში და შეკითხვაზე რო გავცეთ პასუხი. ბავშვების ნაკლებობას ნამდვილად არ უჩივით, მაგრამ შეიძლება უკეთესი და უფრო მეტი იყოს, უკეთესი სიტუაცია იქნება, რა თქმა უნდა, რაც მეტი ახალგაზრდა იქნება ჩართული მით უმეტეს ჭიდაობაში, შემისფერულა და დაინტერესებული ვარ კიდევასთან ნებისმიერ სპორტის სახეობაში, რომ თავარი მიზანი რაც არის ჩვენი, ის რომ ქუჩას მოწყდეს ბავშვი, არიაროს უსაქმურად და დაკავებული იყოს სპორტულ სექციაში, ნებისმიერში და იყოს ჯამში. შო სამწუხაროდ გვიშლის ხელს რაღაც რაღაცა ფაქტორების სიმრავლესთან დაკავშირებით. ყოველას რეპეტიტორი ჭირდება, ყოველას რაღაცა რაღაცა და იმდენი არ არის. ჩვენ პირადად ჩვენი სახეობა არ უჩივით, სადღაც 150-დან 200 ბოშამდე ჩვენ სექციაში შემოდიან დღის მანძილზე. სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო ვარ გაჩერებული ჩვენს და ვერ შევდივართ არმაში. ამასალკე შევეხებით ბატონო ზაზა, მე სამწუხაროდ კონტინგენტზე მინდა კითხოთ ჯერ, სანამ შევეხებოდეთ სხვა თემებს, აი ეს ხალხი მინდა ჩამოთვლოთ, ვინც ემსახურება ამ საქმეს და ვინც დღემდე მოიტანა თქვა ეს ძიუდო. კი ბატონო, ძიუდო როგორც ჭიდაობა საქართველოში ქვიან შემოვიდა ცოტა და ჩვენ ქალაქში შემოიტანა ჯონდო ჯანიაშვილმა, როგორც მოგეხსენება ყოველას ვისაც შეხება, ყველა მისის რომ ჯონდო ჯანიაშვილი სერგევიჩი ძიუდოს დამფუძნებელი ჩვენს ქალაქში. და იქიდან დავწყილი, მე ვინც ახლა ვაგრძელებთ, ყოველას გვაქვს ჯონდო ჯანიაშვილის სკოლა გავლილი, ასე თუ ისე ყოველას კონია შეხება ამ ადამიანთან. დღევანდელ სიტუაციაში ორი დარბაზია ძიუდოსი ჩვენ ქალაქში, ერთი ახალ სპორტ სკოლაში, ერთი სიმონ საყვარელიძის სახელობის სპორტ სკოლაში და მწვნელებიც იქ ჩვენსკენ კობასვიანაძე საქართველოს დამსახურებული მწვნელი, ზაზა ჯანჯღავა საქართველოს დამსახურებული მწვნელი, ზაზა მახათაძე საქართველოს დამსახურებული მწვნელი ყავს ახალგაზრდა მწვნელები კიდევ გოგონებში, მარიამი ცერცვაზე და აქეთ კიდე ბიჭებშიც არიან ბიჭები. ანუ გოგონების ძიუდოც არის ახლა? გოგონების ძიუდოც, კი ბატონო. გოგონების ძიუდოც არის, რამდენიმე წელია, სადღაც 6 წელი მაინც იქნება ყველაზე ცოტა, რაც ჩვენ ქალაქში არსებობს და ყობამ დაიწყო სვიანაძე მაგ საქმიანობა და ჩვენს გვერდში უდგავართ და ერთად ვაგრძელებთ. ახლა საინტერესოა ჯერ ყველაფერი თუ არა ბევრი რამე მაინც ახლა მასობრიობის გარდა წარმატებებით იზრდება. მე ვიცი რომ წარმატებებიც გვაქვს, ხო? აი რა შეგვიძლია თქვა და საკმაოდ წარმატებებიც გვაქვს, ვშრომობთ და ბიჭების მონდომილი არიან და ახლა შენიერი სეზონი ჰქონდა დასაწყისი, ის ორი თვე რაც იყო ამ წელიწადში, სადაც მოძრაობა შეიძლება და იმორთვეში ორი საქართველოს ჩემპიონი გავიხდა ძიუდოში, სამბოში ორ კაცს ევროპა უნდა ეჭიდავა მაისის თვეში. ძიუდოშიც ანალოგიურად სამსუნდე ეჭიდა ევროპის ჩემპიონატი და სამწუხაროდ ყველაფერმა ჩაგვიარა და იმედია დაბრუნდება ყველაფერი თავის ადგილზე. აი გვარსახელებით რომ გამოვაჩინოთ. კი ბატონო, როგორ არა, საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა, ჩვენ ქალაქში ჩატარდა თან პირველად არსებობის ისტორიაში, რაც არსებობს ჩვენი სახეობა სპორტის და ჩვენი ქალაქი პირველად ჩატარდა ძიუდოში საქართველოს ჩემპიონატი, ეს ჩატარდა თებერვლის თვეში და მძიმე წონით კატეგორიაში ფინალი ჩვენმა მოსავლებმა ეჭიდავეს ჩვენ დარბაში გაზდილმა ბიჭებმა, შალვა ბურეშიძემ და უჩა ტაბადაძე, ორივე ნაკრების წევრია და შესაბამისად ეხლაც გუშინ დაამთავრეს შეკრებაზე იყვნენ, ასე თუ ისე მაინც მოახერხა ნაკრებმა და მოუყარათ. მე ვიცი რომ სოფლიო მასშტაბითაც წარმატებები ეგივე სამბოში. კი ბატონო, სამბოშიც ყავს დიდებში, რაც შეეხება ჩვენი დარბაზიდან გაზდილ ბიჭებზე გვექნება რა თქმა უნდა და გოგოებზე საუბარი, ლილუაშვილი ყავს, რომელმაც ჩარშანგვა სახელა ძალია, ყავს ბახტიძე, რომელიც არის ორგზის მსოფლიო ჩემპიონი, სამგზის ევროპის ჩემპიონი და
მსოფლიოს მეორე პრიზიორი კიდევ აქ პატარა გურეშიძე აღნიშნეს ცეხანშალვა და დაბატაძე უჩა პერსპექტიული ბიჭები არიან და რაც ჭაბუკთან ნაკრებში არიან იქ უმცროსი ჭაბუკები ჩატარდა და ეს იყო თებერვლის ბოლოს იყო შეჯიბრი და ჩვენმა მოსწავლემ საბაკტიაშვილმა პირველი ადგილი აიღო და თენგიზ ხიდაშელმა მესამე ადგილი აიღო ეს ბიჭების პერსპექტიულები არიან და რაც მეც შეუწყობთ ხელს უფრო მეტად გვისახელებენ რაიონს და ქვეყანას. ბადონ ზაზა ძალიან საინტერესო თამამწურავად საუბრობთ და მინდა შემდეგი კითხვა დაგისვათ. აი საინტერესო ახლა თვითონ ასაკობრივი ჯგუფები რამდენი ყავთ? ხო არის დაყოფა რაღაც ასაკობრივი ჯგუფებად და რამდენი ჯგუფი? კი, სკოლის პერიოდი როცა იყო და ბავშვები სკოლაში დადიოდნენ, ვიყავით აწყობილი ისე რომ დავიწყებდით ვარჯი სამის ნახევარზე სკოლის შემდეგ სუ იმ წელს მოსული ბავშვებით იმ წელს ვინც მოვიდა პირველი, მეორე, მესამე კლასელები, მე შემდეგი ვარჯიში გვაქვს ხოლმე 4 საათზე და იქ უკვე ცოტა წამოსდილები და ეს და მე კიდე გვაქვს 6 საათზე მეორე სმენაში რო პატარები არიან იმისთვის რომ არ დაიკარგონ ბავშვები და ვისაც სრულლი ექნება ყველა საქსაშუალება რომ მომზანდეს და ივარჯიშოს. ახლა პანდემია მოკლედ გაგაჩერა, თქო, ამ ყველაფერი გაჩერებულია. სამწუხაროდ რაღაც ვითომ რაღაცას უწვალოთ ზოგჯერ გარეთ და ორბოდით რაღაცას. ეს ერთი კვირა საერთოდ არ გამძრეულ ვართ, იმიტომ რომ სკოლა უნდა დაალაგდეს როგორღანაირად და რას ამბობენ ბანოზაზე, როდი შეიძლება? ბელოდებით 1 ოქტომბერს როგორ წვალა რას გვეტყვიან. ხო, 1 ოქტომბერს, ხო, იმიტომ ეხლა თუ შეკრებები და რაღაც დაიწყო. დაიწყო, კი, დაიწყო და იქნებ ამოძრავდეს, იმიტომ რომ დიდების შეკრებაც იყო უკვე. ეხლა ჭაბუკები აიყვან შეკრებაზე წასული და ნახოთ, მე მგონი ნელა. ახლა რამენადაც დისტანციურად შეიძლება ამ ბავშვების გაკონტროლება როგორ იცავთ? ეს ბავშვები გარეთ ღია სივრცეში თუ ვარბენინებთ, როგორც ასეთი ახლა კიმანუევი ჩავაცვათ და შევიდეთ და ვივარჯიშოთ, არ გამოდის ესევე რო ახერხებ სამწუხაროდ. ბადონ ზაზა, ახლა ცხადი ამასა და მკითხვასაც აქვს არსებობის უფლება. ახლა თქვა მშობელიო არ მე და მინდა ბავშვი შევიყვანო ძიუდოს და მაინტერესო ხა რამდენად არის ფინანსებთან დაკავშირებული დაცვირი? აი მოგახსენეთ, გეტყვით ჩვენთან სპორტ სკოლაში სახელმწიფო სამსახურია და გამგეობა გვიხდის ხელფას და ბავშვებისთვის მეცადინეობა არის სრულიად უფასო. აჰა, ძალიან კარგი. სრულიად უფასო და შეძლების დაგვარად შეჯიბრების უფინანსებად რისი საშუალებას აქვს რაიონს და ოფიციალური შეჯიბრი რაც იქნება საქართველოს ჩემპიონატი აუცილებლად დაფინანსდება და არანაირ ხარჯთან არ იქნება დაკავშირებული ოჯახის მხრიდან. ბავშვებს ტურნირები ვახსენეთ და რამე გვაქვს ახლო სტარტები თუ გაგვიშვა ამ პანდემიამ იგეგმება? ეხლა ნოემბრის თვეშია ევროპის ჩემპიონატი დაგეგმილი როგორც დიდებში, ისევე ჩემპიონატში ახალგაზრდებში. კი, ჩვენიდან დიდებში სამბოში ჭიდავს ლილუაშვილი და ჭაბუკებში თუ ჩატარდა ევროპა, ორი კაცი იქ ჭიდავს ტაბატაზე და გურეშიც. ახლა მინდია ჩვენ ყავდა სტუმრად სამბოს ვარსკვლავი ასე თქვა ჩვენი და იგივე ძიუდოზეც რო გადავიდეთ, აი მახალი თავობა თქვენ ახსენეთ წარმატებული ბიჭები. რამდენად იცავენ რეჟიმს, რამდენად მოყფილი ხართ ახლა ხო რეჟიმის და ცვალმასაც ჭირო? გაუცილებლად ყველაფერს შრომა და რეჟიმი და ყველაფერს ყურადღება უნდა და ხო არის ვისაც მართლა გულით უნდა და შრომობს ბიჭების ჩამოთვალეს ჩვენ ახლა უნდა იმ ხალხს ეს საქმე და აკეთებენ კიდევაც და თავისთავად ყურადღებას არ აკლიათ რომ როგორ რანაირად ყველაფერი დაგეგმილათ მიმდინარეობს და შედეგის მაგითომ არის რომ ისე მიყვებით როგორც წესია და რიგი. ბანონ ზაზა, გვერდშერაულით ალბათ ამ თემასაც, ხა ინფრასტრუქტურა ძალიან ბევრს წვეთს. თქვენ ახსენეთ რომ ორი დარბაზი გვაქვს ახლა ამ წელს. ქალაქში ალბათ ეს ჩვენი რასაც ქვია შიდა ქალაქი ალბათ საკმარისია ასე თუ ისე. მაგრამ აი მე მინდა სოფლებისკენ გავიხედო ცოტა და იქეთ რა ხდება, იმიტომ რომ ბევრი ძიუდოისტი ახლა ხო ასე თქვა სოფლიდან წამოსულა. სოფლების სიტუაცია საზანოს ხრი თითქმის მოგვარებულია, დარბაზი აშენებულია, ტატამი მიტანილი აქვს და ელოდებიან სიტუაცია რომ დაალაგდება და იქ გაიხსნება და კარგია რა თქმა უნდა, რაც მე სოფელში იქნება. სამწუხაროდ ყოველას არ ყავს საკუთარი ტრანსპორტი რომ მივიდეს და ვერ ახერხებენ, არც დრო აქვს სამსახურში ადამიანი და ვერ მოასწრო ბავშვის მიყვანა და სოფელშიც არის ისეთი ბავშვები რომლიდანაც შეიძლება გამოიწვნას ისეთი სპორტსმენი როგორც ეს ადგილზე ხო არ ყავს სპეციალისტები თქვა რა ბევრი არ იქნება მაგრამ სოფლებში თუ თქვენ უნდა ჩახარდეთ ისევე ჩვენ უნდა ვქნათ მაგდო რა სამწუხაროდ არის უნდათ კი არიან ბიჭებიც როგორ არა და ჩერ ხო ბევრი ის უნდა მაინც და თავიდან რო იწყებს ცოტა რთული. რა თქმა უნდა და ბანოზაზა, რა საინტერესო თვითონ ეს თემაც, აი რა ასაკიდან არის უპრიანი ძიუდოში ბავშვის მიყარა? აი რამე თუ კონკრეტული ასაკი. კონკრეტული ასაკი რო გითხრათ, ბაღის ბავშვები ძიუდო კიდს იქვია, ეხლა აი უკვე 3-4 წელია ჩვენ ქვეყანაში და თვითონ ბაღში შეიტანეს დატამი, იქ რო შეაყვაროს ელემენტარ რაღაც თამაშებით იმის და სადღაც 9-10 წლიდან უკვე დაიწყება
მომზადება იმისთვის, რომ შეჯიბრში მიიღოს მონაწილეობა. მანამდე უნდა შეგო სიტუაცია სადაც არის, უნდა იცოდეს გაკვეთილი რა არის, იცოდეს თავის გვერდში მყოფი რა არის, იცოდეს მსხვილის პატივის ცემა და სიყვარული უნდა გაუჩნდეს იმ გარემოს, სადაც იქნება თვითონ ბავშვი. ახლა ჩვენ საქართველოს ჯუდოის თანაკრებში ყველამ კარგად ვიცით, რომ ფურამხელა კონკურენცია გვაქვს და როგორც მწვრთნელს თუ გეიმედება თქვენი რომელიმე შეგირდის, აი თავარ ნაკრებშიდაც. აა თავარ ნაკრებამდე ჯერ დიდი დრო აქვს ამ ბიჭებს, ვიზეც ახლა გვაქვს საუბარი უნდა კიდე წლები და როგორ არა აუცილებლად ცესტაფონის მიიყო და ჩანდახომა სულ საქართველოს ჯუდოს რუკაზე და კიდე ბევრჯერ გამოჩნდება ყავს სპეციალისტები ვართ ადგილზე რომ მოამზადოთ არის ბავშვებს და შეძლებს. აი ახლა თქვა ზესტაფონი როცა განიხილება ძალთა თანაფარდობა, ესე იგი ერთ-ერთი მნიშვნელოვან იმათ იყო ერთი პერიოდი ცოტა ჩავარდნილი სიტუაცია დეტა ზესტაფონს შეხვდებოდა და ახლა ზესტაფონი აღარ არის ისილეო რომ მიიღება. ძალიან კარგი პატარა ტურნირებზე ხდება რა თქმა უნდა ოფიციალურ საქართველოსზე კენჭის ხრით მიდი შეულებრი. ხო, რა თქმა უნდა. აა ბანოზაზა ესეც ნუ ისეთი თემაა რომ რა თქმა უნდა ჩვენ ამას ცერაულით ახლა იგივე მასობრივი კუთხით როცა ვსაუბრობთ ალბათ ძალიან საინტერესოა თქვენ წერან გაგვითახსენეთ გოგოების ძიუდო. ალბათ ახლა გარკვეულ სიძნელებთან არის დაკავშირებული თუნდაც კადრების მოძიება, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში ჩვენი მენტალიტეტი სხვა. ხო, აი რამდენად არის ეს გოგოების მასობრივი რამდენად ყავს? გოგონები სადღაც 14-15 შარშან დადიოდნენ ჩვეულებრივად, არ გაუცდენიათ ვარჯიში. ეხლა ამ პანდემიის სიტუაციაში 4-5 გოგო მაინც ახერხებს ხოლმე ამ გარესივცეში როცა ვიკრებებოდით, მაინც მოდიან და არის ზოგი მშობელსაც აინტერესებს და მოყავს თვითონ თავის არც დაძალება უნდა არც არაფერი. არის თან ისეთი სიტუაცია, რომ ნელ-ნელა ფეხს იდგავს ჩვენ ქვეყანაშიც და საჭიროა თან გუნდურში ჩვენს ჭიდაობაში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს თუ სამი გოგო არ გეყოლება იმით. რა თქმა უნდა, იგივე თელი პარტელიანი ხო ყავს. კი ბატონო, კი ბატონო და ჩვენ დარბაზში ახლა 2008 და 2009 წელში 2000 წელში დაბადებული გოგონები ისეთები ხავს, რომ ტურნირებიც მოიგეს, საქართველოს მოიგეს, იმას აგეს და გვაქვს იმედი, რომ გამოჩნდებით იქაც. მე მინდა ბანოზაზა კითხოთ ჭიდაობის სხვადასხვა სახეობის თანამშრომლობაზე, ასე ვთქვათ. მე ვიცი რომ ჩვენთან ძალიან ჭიდრობს, როგორც სხვაგან ბევრგან, მაგრამ ჩვენთანაც ესეა, რომ იგივე ძიუდო და სამბო ჭიდროთ არიან ერთად. მაგალითად მინდა ძიუდოს ჭიდაობა. კი ბატონო, კი ბატონო, ძიუდოს ნაკრები ზიო, კი. აი ეს თანამშრომლობაზე მინდა რომ ვისაუბროთ. ჩოხიანი ჭიდაობა, რა რასაც ქართული ჭიდაობა, სამბო და ძიუდო მონათესავე ერთმანეთის, იმიტომ რომ არის რაღაც წესებში განსხვავება, ილეთები თითქმის ერთი და იგივე სრულდება და ზოგი განსხვავება, რომ იქ ფეხში ხელის მოკიდება არ შეიძლება და რაღაცა ძალიან გავს ერთმანეთს და ჩვენ ჩვეულებრივად ძიუდოს ვინც ავარჯიშებს და მწვრთნელად არის, იქ შეუძლია ნებისმიერ ჩოხიან ჭიდაობაში თავის მოსწავლე გამოიყვანოს და აჭიდოს, იმიტომ რომ არ ექნება იმის საშიშროება, რომ ეს ტრამვას მიიღებს. ყველაზე მთავარი რაც არის ნარჩენს რასაც შეძლებს კი შეხედავს. მონათესავია რა თქმა უნდა ჩოხიანი ჭიდაობა ყველა ერთმანეთის და ყოველას რომელსაც კი მანუაცია სამივე ჭიდაობა შეუძლია ჭიდაოს. საგარი. ბანოზაზა ხა თავისთავად ცხადია რომ წარმატება არანაირი არ შეიძლება მოვიდეს კვალიფიციური წრეების განაში. ჩვენ ვახსენეთ იგივე მსმელები, მათ შორის თქვენ საქართველოს დამსახურებული მსმელები ბრძანდებით და კვალიფიციური მსმელი ხართ. უბრალოდ ყველა მსმელს მე ფიქრობ ჭირდება შესაბამისი პირობა იმისთვის, რომ შედეგი დადოს და რაღაც წარმატება ქონდეს. ახლა მე არ ვიძახი, რომ ახლა აბსოლუტური პირობები ალბათ დღეს ჩვენ არა ვართ ინდონეზიაში რომ იმას, მაგრამ აი თუნდაც თქვენი გადასახედიდან არის მსმელებისთვის თუნდაც ელემენტარული პირობები, რომ მან მარტო თავის საქმეზე იფიქროს რა და იყოს კონცენტრირებული ამ ძიუდოს თემაზე. აი მაგ კითხვაზე ცოტა რთულია მასობრივი გასაგებია. თუ საქმე გიყვარს ესეა ხო და უკილია ხელი საქმეზე, რომელსაც ვაკეთებ და ხელფას ისეთი გვაქვს, რომ თქვა სასაცილოა და შეიძლება გაგვეცინოს, მაგრამ ვისაც უნდა და შრომა უნდა აკეთებს. ამით იმიტომ რომ ის არის იმის საქმე, სხვა საქმეში არ წარმოიდგენია, ჩემი თავი ეს არის ჩემი საქმე და უნდა ვიყო აქ და უნდა ასეც არის რა, თუ არ გაწყობ სიტუაცია და არა უნდა დაანებო თავი, არ მაწყობს შემოსავლის ხრევიზახი. ხო, გიორგი ხელფასის თემა რომ მიყვარს, ვერ დავანებებ თავს ვერც ერთ ვარიანტში და ვერ ვიმუშავებ ვერსაც სხვაგან. ბანოზაზა, თქვენ გზაზეც მინდა შეგეკითხოთ. ჭიდაობდით ადრე? და ჯერ ეს პერიოდი გავიხსენოთ ეხა და ну, вот, როგორ იხსენებ თქვენ საჭიდაობას? აი, 90-იანი წლები კარგად მოგვიხსენება ყოველას, როგორი სიტუაცია იყო და მაშინ მიზედა მეც შეჯიბრზე გასვლა და ჭიდაობა და ვარჯიში და
იყო წარმატებებიც, იყო ისიც რომ მე იქეთ წასვლას კიდე რაღაც თანხები ჭირდებოდა ვეღარსაც და დავრჩით რაიონში. ასე რომ საქართველოს ნაკრებში წავიდა. თუმცა ყოველთვის კარგი მსვლელები გამოდიან ისინი, ვისაც რაღაც აკდება კარიერაში და როგორ მიხვედით იმ გადაწყვეტილებამდე რომ აი ეს საქმეს უნდა მოგეკიდათ ძიუდოს მსვლელობისთვის ხელი. სადღაც 7-8 წლიდან სულ ვარჯიშობ მეც სპორტ სკოლაში წველში სადაც ახლა ვარ და რავი მიყვარდა ეს საქმე სხვაგან არსად არ წავსულვარ ფიზკულტურის მაგიტო დავამთავრე და იქ ჩავაბარე რომ ეს საქმე უნდა მეკეთებია და რავი ეს იყო ერთ-ერთი ისეთი ხოლა ადამიანს რაღაცა რომ იმის გარეშე არ შეუძლია ეს არის ჩემი საქმე და რავი ფანტაზია აი მწვრთნელები რო უფიქრდებით ახლა თქვენ მოღვაწეობას და იმას აი როგორ ფიქრობთ ახლა თქვენ იგივე ყველაზე სტაფონელი ძიუდოისტის გაზდაში თქვენი ხელი ურევია იგივე მინდიალი ბოშო სხვების და სხვების თუ მინდია შეგვიძლია სამის და ჩავფაროთ მაინც მნიშვნელობა არ აქვს აი როგორ ფიქრობთ რაც გააკეთეთ იმაზე მეც გაკეთებაც ალბათ ფიქრობთ რომ შეიძლება მომავალშიც ხო ჯერ როგორ არა შეიძლება როგორ არ შეიძლება ნელ-ნელა ყველაფერი წინ მიდის ვითარდება და ახალ-ახალი ტექნოლოგიებია სად იყო იმ პერიოდში მე როცა რა ვიტამინზე იყო საუბარი და ეს ახლა 1000 რაღაც საშუალება რომლითაც შეიძლება სპორტსმენის დახარჯული ენერგია აღუდგინა და მაშინ იყო მარტო ფიზიკურობით და მიდი და ეხლა მაგრივ დაალაგებულია სიტუაცია რომ არსებობს 1000 ვიტა მარტო ჩვენთვის ყველასთვის ხელმისაწვდომია ისეთი აკრძალული პრეპარატი არ უნდა იყოს და დოპინგს არ შეიცავდეს და ესე არის ეს აღმდგენები წონა რო აქ დაკლებული რა მაგრამ ალბათ სიფრთხილეა საჭირო სიფრთხილე საჭიროა ყველასთვის მიღების დროს ყველაზე კარგია ჯამთელი იყო და შეიძლება რომ არაფერი არ მიიღო სხვა რო იღებს იქ ვეღარ ეტაკები ხო ეგ არის სხვა მერე ბანოსაც აი ახალი ტექნოლოგიები ახსენეთ ზღან და რა თქმა უნდა ნებისმიერ მწვრთნელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ ჩამორჩეს ამა თუ იმ სპორტის სახეობის განვითარების ვექტორს და რამდენად გაქვთ საშუალება რომ სიახლეებს გაცნობთ თუ არის სემინარები თუ დაგება რაღაცა ერთხელ ფედერაციას ძიუდოს ფედერაციას ჰქონდა ეხლა რაღაც პროგრამა რომ მწვრთნელების გადამზადება იყო რა მწვრთნელების გადამზადება რომელ გამოცდებსაც იბარებდნენ ოლიმპიური ჩემპიონი იყო ჰუსინგა ჩამოსული ლასკაუ და ძიუდოში და ეს ევროპის ძიუდოს ფედერაცია იბარებდა რა ამ გამოცდებს და ჩვეულებრივად ჰქონდა ჩასაბარებელი თეორიულათაც მერე პრაქტიკა იყო და იძლეოდა დანს და ორი ეტაპი მაქვს გავლილი ორი დანი მაქვს ჯერ ორივე ჩაბარებული მაქვს და ასე არ უნდა ჩამორჩეთ შეძლების დაგვარას ჩვენს თუ ოდნავ საშუალებას თუ მივიღოთ მონაწილეობას რო განვითარდეს. იგი ამ ეტაპებში რო გადიხარ დანები გემატება, ხო? კი. და ყველაზე დიდი დანი რამდენი არის დღეს? საქართველოსში ყველაზე მეტი აქვს 5 დანი ვაჟაბად ხამიშვილს მეცარავისა. აა 5 დანი აქვს, ხო? აჰა. ხო და ბანოზაზა კიდე ესეც საინტერესო ეხლა ჩვენ ესე იგი რესპუბლიკურ ტურნირებში გასაგებია და ზესტაფონის რაიონის ძიუდოისტები ან სამისტები ხო არ ხერხდება ხანდახან აი უახლოეს ქვეყნებში და წასვლა სომხეთი აზერბაიჯანი ამი ხო არა ჩვენი ხარჯებით რაღაცას ვიწვალეთ და რამდენჯერმე ვიყავით თურქეთში აა ბანოზაზა ჩვენ ვახსენებთ რომ ბევრი ბავშვი ნუ საკმაოდ მასობრივი სპორტია ჩვენთან ძიუდო ხო და არის კიდე რაღაც მიზეზები რაც ხელს უშლის რომ კიდე მასობრივი აი იდეაში თქვენ აი როდის იქნებით ასე ვთქვათ როგორც თქვენი კმაყოფილი რამდენ ბავშვს ისურვებდით ზესტაფონის მასშტაბით რომ აი ვთქვათ რომ აი ცირა კმაყოფილი ვარ სოფლებსაც გულისხმობს ახლა ეგ არის აუცილებელი თორა ქალაქის ტერიტორიაზე რასაც ვახერხებ ის 150 და 200 ბავშვი სიტუაციაში მოვა აუცილებლად სოფლების სიტუაცია ყველაზე ცუდი იმიტომ რომ იქ არ ხერხდება ასეთი რაღაც და შეიძლება რომ რამდენიმე მაგალითად სვირის ტერიტორია ერთი დარბაზი რო იყოს სადგურის სვილი როდინაული პირველი სვილი მეორე სვილი ჩვეულებრივად ივლენიან იქ და გაიზრდებიან იქედანაც ბავშვები რა თქმა უნდა ხო ეგ არის მასობრიობაში მაგას გულისხმობდი რომ გარემო უნდა იყოს რო შეხვალ კიდე იქ ცოტა ისეთი რომ დაждები არ უნდა შეგეზარო შესვლა დარბაზში რომ სუფსი სუფთავე უნდა იყოს მოწესრიგებული უნდა იყოს და ასეთი რაღაცა რა ელემენტარული რაღაცები ჭირდება სპორტსაც რომ ელემენტარული ჰიგიენა რო გამოვედი ვარჯიშიდან ეს ამდენი ენერგია დავხარჯე ელემენტარული ცხელი უნდა გადაევლო და გავყიდე კი ბატონო ასეთი რაღაცეები და გასახდელი რა თქმა უნდა იქ თავის კონდეს ყველაფერი და არის რაღაც პატარა დეტალები და ბატონსაც ქართულ ჭიდაობაში თუცდიან ეს ჩვენი ბიჭები ძალას როგორ არა შარშან არა 2 წლის წინ 2023 წელს დაბადებული გუნდური საქართველოს
ეს ფალავნობა რო არის აქ ხوار გამო ფალავნობა ბოლოს არ მიგვიღია წილეობა სამწუხაროდ ზილოცანაში ხდება ორი და მე რომ არ მოაპირებთ რაღაც მაგას ორი და ნახო ზილოცანა არ ყოლია ისეთი რომ ამ ბოლო 64 წელიწადში რომ იქ მიგვიღო მონაწილეობა ადრე იყო ლაზუაშვილმა იჭიდავა და შარიქაძემაც იჭიდავა და სამწუხაროდ სამეულს ვერ მოედი ბანოზაზა აი როგორ ფიქრობთ თქვენ რა არის ჯუდოისტისთვის თავარი მესმის რო ეს კომბინირებული სპორტის სახეობა და ძალაც გჭირდება სისწრაფის მაგრამ თავარი რა თქვენი აზრით მაინც რა არის თავარია ნებისყოფა და შრომის სიყვარული ჯუდოისტისთვის ნებისყოფა რომ შეიძლება იყო კარგად მომზადებული შეროთვი და რაღაც შეცდომა მოგივიდა და იმ შეჯიბრზე დამასტ იმით რომ თავს დაანებებ ყველაფერს ძალიან ჩათვალე რომ დაკარგე თელი კარიერა შეიძლება ყველაფერი ხდება ოლიმპიური ჩემპიონები რო ჩამოდიან პირველივე შეჯიბრზე აგებენ მაგრამ არ მოუკლიათ თავი ხო აგრძელებენ ისევ შე ნებისყოფა და უნდა გაუძლო იმ სიტუაციას რა სჭირდება ბევრი შრომა იქამდე სანამ არ მიაღწევ იმას რაც შენ გინდა რა ესე იგი ერთი შეხედვით ამის გაფიქრება რთული ეხა რო უყურებ მაგრამ აი რო უყურებ ჯუდოს მექნება შტაბებში და მე წაკითხულითაც ალბათ იქამდეც მისულა რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურ მოზრდებას. კი, ყველაზე მთავარი. აი ამ ფსიქოლოგიურ მოზრდებას როგორ უკეთებთ ამ ბავშვებს? ისე თქვენ რა თქმა უნდა ხა ჩვენ მეგონი მოკლებულით რომ ფსიქოლოგი და სამსახურში და იქ იყოს რაღაცა, მაგრამ შეჯიბრის წინ საუბრები განწყობა რომ ამდენი გაქნაშრომი ის შენ ვერაფრით ვერ უნდა მოგიგოს იმიტომ რომ ისიც შენ სავიჩრომობს ხო შენ მეტი უნდა იშრომოთ უნდა მარცხდები და იმას აუცილებლად მოუგებ და შემართება რომ შენნაირია ჩვეულებრივი შენი ცონაა შენი ასაკია და ერთი კაცი რომ შეხვდება ხო არ გაურბიხარ ქუჩაში რომ რაღაცა იყოს იგივე ხდება იქაც და ხო რა თქმა უნდა ასე რაღაცა საუბრებით ხო ხო და ასე არის ბევრი რომ ძალიან ძლიერი იყო შეიძლება ბევრი შედეგი დაედო, მაგრამ ვერ გადალახა ეს ფსიქოლოგიური მომენტი და იმ შეჯიბრის დროს ფსიქოლოგიური განწყობა რომ შემართებით და კაცთან მოსაგებად მიხვიდეს და ბევრი ყავს მასეთი სპორტსმენი დაგვიკარგია რომ ვერ გადალახა მაგ თუ არა ძალიან ბევრი შეეძლო დარბაზში მოგეყვანა ვარჯიშზე ვინც გინდოდა ოლიმპიური ჩემპიონი მოკლავდა და იქ აგებდა პირველი ფსიქოლოგიური მომენტი რა თქმა უნდა და აი თვითონ აი რეჟიმი და ძიუდო ახსენებ წან ბადონზაზე რეჟიმი და ძიუდო განუყოფელია განუყოფელია და რამდენად რთულია ძიუდოისტის რეჟიმი თქვა რთული ნებისმიერი რეჟიმი რთულია. უარის თქმა უწევს გართობაზე, სამეგობრო შესიარულზე, საღამოს თქვა თან დალევა გინდა ან რაღაცა აქ შეჯიბრი როცა იქ ვერ ბარებში სიარული და ამნაირი უნდა მოიკლო რა თქმა უნდა. იქ წონა თუ გაქვს დასაკლები ცოტა ყובה უნდა დაარეგულირო და სულ ჭირდება რაღაცა. ანუ ისიც ხო სპეციფიური ყובה ხო არ ჭირდება ამას თუ აი წონის კლების დროს ჭირდება სპეციფიური ყובה რომ აღდგენა უფრო ისეთი საკვები უნდა მიიღო რომელიც ენერგიის აღდგენაში და რაოდენობა ცოტა ჭირდება და ენერგია ეხლა მე მინდა გითხოთ არანაკლებ მნიშვნელოვანია დღეს ამაზე ტომები იწერება დამეთანხმებით ბანოზას და ამდგენით საშუალებები. მithumetes ეს არის ძალისმიერი სპორტი და იხარჯება ძალიან ბევრი ენერგია და რამდენად გვაქვს აი თუნდაც მინიმალური ეხლა გასაგებია რომ ჩვენ ვერ გვექნება იმ ხელ აღდგენები რამხელაც იაპონელს თქვა შეიძლება მე მაგრამ რამდენად არის თქვა იმ ვიტამინიზაციის თქვა ამ არის ოღონ თვითონ სპორტსმენი შეიძლება თავის თვითონ უნდა შეიძინოს ხო აჰა ესე თვითონ უნდა იაროს ავიდეს რომ ისა ჩვენ ამ ეტაპზე ესე ამ ეტაპზე მასეთი რაღაცა არ მომხდარა ჯერ და აწითი იქნება კარგი იქნება რომ ყველა და საჭირო აუცილებელია ყველა ნებისმიერ ქვეყანაში და ჩვენ ქვეყანაში ყველა რომ ეს რომ დაკვირთვები და ეს რომ იმას აღდგენა უნდა ჩვეულებრივად რომ განეწყო და მოემზადო შემდეგი შეჯიბრებისთვის. ეხლა ზოგადად ბადონზაზა იგივე ზესტაფონის სინამდვილეში რომ დავრჩეთ ჩვენ და აი ამ ბავშვების თქვათ ვინც ახლა შემოვიდა ძიუდოში თქვათ და დაუშვა და უნდა რომ მომავალი წარმატებას მიაღწიოს. აი რა დარიგებას მისცემდით მას რაც მათ არჩევას მისცემდით შეიძლება ხა ბევრი მათგანი ჩვენ ისმენს ან ხვალ უნდათ რომ შემოვიდნენ რა დარიგებას მისცემდით მათ ბატონსაც დარიგებას მისცემდით რას იმას რომ თუ კარგად გადაწყვეტილია ხ პატარა ბავში ვერ გადაწყვეტს მაგას რა უნდა და რა არ უნდა რო შეხედავს მოვა დარბაში და ორი კვირა იქნება თუ რამდენიმე ერთი თვე ის გარკვეული პერიოდი და შეხედავს თუ უნდა ის საქმე რო აკეთოს მაშინ აკეთ უნდა იყოს მარტო და არის კატეგორია შობელიც ბავშვიც რო დაყავს ჭიდაობაში დაყავს კრივზე დაყავს ფეხბურთზე და ამ ყველაფრიდან ერთად საბოლოო ჯამში მიიღებს შედეგს ნულს ერთი სახეობა უნდა აირჩიოს და კი ბატონო მიყვეს ისე როგორც ეთყვის მისი მწვრთნელი და როგორ დარიგებასაც მისცემს უნდა მიიღოს ეს შობლები ახსენეთ და ეხა
ხანდახან ხშირია ხოლმე, ხა მე მაგალითად უფრო ახლო შეხება ფეხბურთთან, მაგრამ ვიცი რომ იგი ბავშვთან წვნელებს ფეხბურთში ეშობლები ხშირად უშლიან, კაცს ხოლმე მიდიან იქ და წვნელობას ითავსებენ და შემდეგ თქვენთან სხვა არის ეს. იშვიათად რომ მოხდეს მასეთი ჩვენთან, იშვიათად რომ მოხდეს რომ თუ მომაბარე შვილიმე, ესე იგი მომაბარე რომ მენდე, თუ არა თუ ჩემზე კარგად იცოდი ბატონო, სახში ხავს და შენ მიხედევა. ასე მაქსიტუა. როგორ არა მშობლის აზრი გასათვალისწინებელია და აუცილებელია. შვალოჩა. საქმეში რომელიც კონკრეტულად ჩემი საქმეა, მშობელი ვერ ჩაერევა, რა თქმა უნდა. იმას ჯერ მევიტყვი და როგორს გადაწყდება, მე ისე იქ. ბანუსაც ახლა როგორ არის ამ ჩვენ კი ვждით აძიუდოისტებს, მაგრამ რაღაც გარკვეული დროის შემდეგ ალბათ ბევრი თბილისში უწევს, ბევრი თბილისში უწევს გადასვლა, ხო და ალბათ ეს ასეთი სიტუაცია გვაქვს სამწუხაროდ, რომ ჩვენ სკოლა რო დაამთავრა, ზოგი სტუდენტი გახდა, ისედაც აქეთ რაიონში იმდენი არ ყავს სპარინგ პარტნიორი ვთქვათ, რა სჭირდება იმას და ამის გამო ხდება რომ მიდიან თბილისში და იქეთ აგრძელებენ ვარჯიშს, მაგრამ ძალიან ვცდილობთ რომ არ გაუშვათ მაქსიმალურად და ვაკავოთ აქეთ და გაუშვათ ყოველდღიურ შემთხვევაში ნაკრებში რომ ხდება იქეთ. ეს იდეის დონეზე ხა არ ვიცი ჩვენ ტელეეკრანიდანს რო გაჟღერს, ბევრჯერ ხშირად ხდება პრეცედენტი რომ საქართველოს სხვადასხვა ქალაქს ყავს ჯუდოს კლუბები. ეხა რატო თუ გამოჩდება პატარა ხელშეწყობა ბიზნესმენის ფინანსურად რაღაცა, ჩვენ შეგვიძლია ეხა ჯუდოს კლუბი. ჯუდოს კლუბი გვაქვს უკვე 4 წელია, 3 წელია ზედიზედ გუნდურზე მონაწილეობა გვაქვს მიღებული საქართველოსში, რო ტარდება ხოლმე კლუბური ჩემპიონატი იქ და წელსაც უნდა მიგვეღოდა სამწუხაროდ გადაიდო, რა თქმა უნდა და იქ რა ხდება აქ და კლუბზე კლუბი გვაქვს რომ ჩვენ ისე დაიყო რომ კლუბური შეჯიბრებები ტარდებოდა და კლუბი თუ არ ქონდა მონაწილეობას ვერ მიიღებდით და გახდა აუცილებლობა მოითხოვა რომ შეგვექვნა კლუბი, გავაკეთეთ კლუბი გვაქვს და ახავე მითხრე რომ დავიტრაბახებ დიდათ რომ ხო რაღაც დიდი ის, მაგრამ ხო არის დიდი ბიზნესმენები და ეს ხავს იქ და გვეხმარებიან და არა კლუბი გვაქვს, ჭირდებოდა და გვაქვს იმითო და მერტმაკნას გამოშთეს კეთილი ხალხი და სრულული კონდეს მსათვარდ გვერდში დგომისთვის ჩვენს რა შეძავჭირდები. ერთი კიმანო რო უყიდოს ერთ გაჭირეულობას მთელი ცხოვრება და ამახსოვდება. ეს კიმანოებზე ჩამოვარდა სიტყვა და ეს თვითონ უნდა შეიძინოს, ხო ვინც თვითონ უნდა შეიძინოს, არის გარკვეული თანხა, მაგრამ თანხა ისეთია რომ ორ კიმანოს ვერ იყიდი რა, ნორმალური ხარისხი რასაც ხვია და შეიძლება უნდა მიიღო მონაწილეობა. ის ორი კიმანო უკიდო ორ ბავშვთან დანარჩენ ისე დატო. ხო რა თქმა უნდა. არ გამოგდის ხოლმე მაგ და ისეთ რაღაცას რაც ყველას გამოადგება, მაგრამ ყველას გამოადგება, ხო? და საშეჯიბრო კიმანო სადღაც 350-დან 400-მდე გიძერ. აი ფასი ქონია და ორი ხო? ოღონდ ბავშვის და ბანოსაც აი თვითონ საქართველოსში რო გავიხედოთ ეხა ზოგადად ეხა რა ავითარება გვაქვს ჩვენ ვისთან გვიწევს კონკურენცია საუკეთესო სკოლები რომელ ქალაქებიდან მაინც გორია ვიცი ყველაზე ძლიერი სკოლა ძიუდოში დავი ჩემი გამოსახედიდანაც ისედაც და საქართველოს ნაკრების შემადგენლობასაც თუ შევხედავთ გორი და აქეთ კარელი კი ბატონო ერთის იქიდან და არც ის ხა იყო რამდენი სადღაც ერთი 15 წლის წინ დაახლოებით რა არც ერთი გორელი ნაკრებში არ იყო, მაგრამ მოვიდა იქ ხალხი მერე თავში ზემოდანაც ქვემოდანაც და დაალაგა სიტუაცია და იქ შეჯიბრებებზე დადიოდნენ, შეკრებებზე დადიოდნენ საზღვარგარეთ და შეკრებები ტარდება თვითონ გორში, უცხოელები ჩამოდიან და ასეთ სურო არ შევიდეს სტატამზე ბავშვი და მაიდანი უყურებს ამათ, ხო აბა ისე ისე მითუმეტეს ამხელა გამოსდი ხართა ელემენტარული შეხვედრა რომ მოუწევს ანილეს გაუკეთებს სტიმულია და რაღაცა პატარა საერთაშორისოს რომ უმასპინძლოთ არ არის მაგის შანსი რაღაც პატარას მაინც ხონდა დაგეგმილი წეს რაღაცა თვითონ თანხაც ჩადებული ქონდა ჩვენ გამგეობიდან აქედან რა სპორტის სამსახურს იმას გინდა რომ რამდენიმე გუნდი მოვიწყიოთ და დავარქვა ზესტაფონი საერთაშორისო. ძალიან კარგი რაღაცა იქნება. რაღაც შარშან ჩავატარეთ თვითონ, რა შარშან ვერ მოხერხდა ჩამოყანა ხალხის და იგივე ვიდოდა წელს ოღონ 1-4-5 ქვეყანას. ხო რა ჩამო ახლო ქვეყნები ალბათ. აუცილებელია და კარგია და ხო რა თქმა უნდა. ჩვენ დიდი სრულე გვაქვს რომ ჩარტადეს. ჯერის არის კარგი რომ უცხოელები ჩამოვლენ ჩვენ ქალაქში, რომ ჩამოვა იმას თავის დელეგაცია მოყვება ეგ ღამეს გაათევს და რაიონისთვის მაგარი. აქ დარჩება არც ატარცავა. მე რო წავიდი უნდა დავხარდე. ხო, რა თქმა უნდა, მოვიყვან დაგდარჩი. აი ეს რატომღაც მე მინდა გამოცხადო, რომ ამ ჩვენ ტელეეთერის საშუალებთვის პირადად ჩემი პოზიციაა, რომ ჩვენ რაღაცა ვერიდებით ამ სპორტული შეჯიბრებების ჩატარებას, თუნდაც ამ ქალაქში შეიძლება რაღაცები გაკეთდეს და 2 მაგს და 3 მაგს დახარჯავს და ეს ჯობია ვიდრე მე ჩავიდე და ჩემი ფული იქ დავტოვო, მე მგონი ასეა რა ვიცი და შობელია მოსავლია მუშა. თქვა უნდა იქ მოყვება, ხო. ყველას უნდა ღამის გასაღებო ყველას. ყველას ყველას. სხვა რამებზე რო არაფერი თქვა. ხო და რაღაც უდი ნამდვილად არის რაიონისთვის მაგარია, თან ისედაც რომ აგერ ხალხი სპორტული
გონიზება tardeva და მაყურებელიც თავისთავად. ბაზონსაც ამასთანაც კი წამოვწიეთ ეს თემა, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს სამბო გახდება ოლიმპიური ოჯახის წევრი. არის ხო რომ ინდია მიჭიდაოს ერთ ფაულს ხო? სულასია რამდენი წელია, მაგრამ ახლა ძალიან ისეა, რომ მე მგონი ძალიან მალე რა შეიძლება 24-მდე მოეწოს. აჰა, უკვე 24-მდე შეიძლება საცდელად 3-4 წონა დაამატონ რა სამბოს ოლიმპიადას, ასია საუბარი და მერტმაკნას იყოს რომ კარგია, იქაც ყავს ხალხი და იქედანაც ვიტყვით საკითხს. არ შემიძლია ჩვენი გადაცემის ბოლოს ბადონსაზა არ კითხოთ ოლიმპიადა გვიახლოვდება, ეხლა ნუ ეს ბრავალტანჯული ოლიმპიადა რომელიც უკვე წასული უნდა ყოფილიყო მაგრამ და აი როგორ უყურებ ჩვენი ძიუდოისტების პერსპექტივას იქ? აო სამწუხაროდ ყველასთვის რთული იქნება, მარტო ჩვენისთვის არა რა, 8 თვეა გასული. აი სუპერ ხო. შეიძლება ტურნირი არ უჭიდავია არავის არსად არაფერი და ვარჯიშობს თავის იმით მარტო და საერთოდ რთული იქნება და პროგნოზირებადის ძალიან რთულია ძიუდოში პროგნოზის გაკეთება. ერთი შეცდომა დაეცემ იპონზე და ამთავრე ხო და აი თქო. ეს წინასწარ ვერ დაგეგმო, მაგრამ ვარ როგორ არა, კაცო, ბიჭები არიან როგორ არა და შეიძლება ყველაფერი სულ არ ველოდით. ვენაცვალე მეგობრობ და წესიერი ადამიანია და კაი სპორტსმენია, ჩვენიანის გამსოფლიოზე მეტად კაცი არელო და ჩემპიონი გახდა აგერ, მაგრამ წინასწარ ვერ დაგეგმო. აი თქო. და არიან ბიჭები, რომლებიც სულ ფორმაში და სულ პიკშია და რა ვიცი, ყველაზე მეტად ეს მეწოდება ჩვენი კაპიტანი, მაინც რომ ერთი მსოფლიო ჩემპიონატია და ერთი ოლიმპიადა გაგახლა რომ ამ გასვა ფინალი ვერ გადაწყვე და ლიპარტელიანზე მაქსაუ. ხო. არა და ულამაზესი სტილით მოჭი. ძალიან მაგარია და ხო, ნუ ეს წალობით მიახცევს თავის დასახურნისას. ბანოზაზა მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ჩვენ თავსთან ამ უაღრესად საინტერესო საუბრისთვის. მე იმაშიდაც ხარ დაწუნებული რომ ეს გადაცემაც ერთ პატარა თავის აგურს დადებს ზიუდოს საქმშენებლობის საქმეში უფროსა და ჩვენ აუცილებლად კიდე მოგვემატება, მოგემატებათ ის ბავშვები, რომლებსაც უნდათ რომ დიდი ზიუდოს კარი შეაღონ. ჩვენ აუცილებლად კიდე შემდეგში გვექნება არაერთი გადაცემა, რომელიც სპორტის სამსახეობას მიეძღვნება და დღეისათვის მხოლოდ და მხოლოდ მინდა დიდი მადლობა გითხრათ და წარმატებები გისურვოთ თქვენ. გაიხარეთ, მადლობა პირიქით. თქვენ რომ მომიწვიეთ და მომესასაშუალება მე სწორი სიტყვით მეთქვა ჩვენი სიტუაციის შესახებ. და ვიმედოვნებ რომ ყველაფერი დაალაგდება და მე კარგი შედეგებით მომალ და კიდევ ისაუბრებ. უღმესი მადლობა ბანონსაც. კარგად ძალიან გაიხარეთ.